Ukrainaში მიმდინარე საპროტესტო აქციების დღეს გამოხმაურები ბათუმშიც მოყვა სოლიდარობის ნიშნად. ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტის სტუდენტებმა საპროტესტო მსვლელობა უნივერსიტეტის ეზოდან დაიწყეს და დროშებითა და სხვადასხვა შეძახილებით ევროპის მოედანზე შეიკრიბნენ. ახალგაზრდები უკრაინის მიერ ევროკავშირთან პარაფირების ხელშეკრულებაზე ხელის მოწერაზე უარის თქმას აპროტესტებენ და აცხადებენ, რომ ქვეყნების განვითარების გზა ევროკავშირზე გადის. სტუდენტების თქმით, უკრაინის მსგავსად არის საფრთხე იმისა, რომ მსგავსი ფაქტი საქართველოშიც განმეორდეს და ჩვენმა ქვეყნებმა ანამაც რუსეთისაკენ მიმართული გზა აირჩიოს. მსვლელობა ევროპის მოედანზე დასრულდა, სადაც სტუდენტებს ნაციონალური მოძრაობის წევრები და ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლები შეუერთდნენ. აქციების ფონზე მიმდინარეობს უკრაინაში ცხოვრება, იმიტომ რომ პარაფერების დოკუმენტის გაფორმება არ მოხდა, რაც ძალიან ცუდი ფაქტი არის. ანუ პრაქტიკულად უკრაინამ და უკრაინელი ხალხის აზრითვე მათ უარი თქვეს ევროპულ განვითარების გზაზე, რაც მე ვფიქრობ ძალიან დიდი უკან დახეული ნაბიჯია. იმედი გვაქვს, რომ მთავრობა არ გადადგამს არასწორ ნაბიჯს, მაგრამ მაინც ყოველი შემთხვევისთვის რომ იცოდნენ თუ რა ინტერესები გვაქვს, რა მიმართულება გვაქვს და რა პრიორიტეტებით ხელმძღვანელობთ. ჩვენი აქცია იმიტომ გახდა საჭირო, რომ უკრაინელ ხალხს უცხადებთ სოლიდარობას, უდგევართ გვერდში, იმიტომ რომ უკრაინა როგორც საქართველო უნდა იყოს ევროპის ნაწილი აუცილებლად და უნდა ავაშენოთ ერთად ევროპული სახელმწიფოები. უნდა ვიდგეთ ერთად ქართველი ახალგაზრდობა, უკრაინელი ახალგაზრდობა და უცხადებთ სოლიდარობას უკრაინელ ხალხს. აქციის მთავარი მიზანია სოლიდარობა უკრაინელ ხალხს მათი პროევროპული ინტერესებისა და მიზნების მხარდასაჭერად. ჩვენ ფიქრობთ, რომ ახალგაზრდური ძალით, ახალგაზრდური შემართებით უკრაინას შეუძლია რომ თავის სიტყვა თქვას, რომ ის ნამდვილად ევროპის ერთ-ერთი ქვეყანაა. კითხვა, რომელიც ისმის, ვინ იქნება შემდეგი, ძალიან მარტივად შეიძლება ვთქვათ, რომ შეიძლება საქართველო იყოს, იმიტომ რომ რუსეთს აქვს რაღაც კონკრეტული ბერკეტები, რომელიც შეუძლია უკრაინის მსგავსად საქართველოსაც გამოიყენოს.